აი ფილოსოფიაში თავარი ფიგურა, რომელიც ახალი ფილოსოფია დაიწყო, არის რენე დეკარტი. დეკარტი. დეკარტეს მნიშვნელობა რა არისო? დეკარტემ პირდაპირ თქვა, რომ მე არ მაინტერესებს სქოლასტიკა. არ მაინტერესებს მთელი ეს დიდი ტრადიცია სქოლასტიკოსების, მათი ცნებები, მათი ეს ლოგიკური აკრობატიკები. არ ვიცი, აი მე არაფერი არ მაინტერესებს. მე მინდა თვითონ გამოვიძიო სამყარო. ის ხდება ჯარისკაცი და მიდის სოფლიოს დიდი ციგნი წავიკითხო მე თვითონ, ჩემ პირად გამოცდილებაში. დეკარტე წერს თან ფრანგულად. მანამდე მთელი ფილოსოფია, თეოლოგია იქნება ლათინურად. ანუ თან ტექნიკური ისეთი სტერილური, ასე ვთქვათ, ენით, რომელიც ნაკლებად არის დაკავშირებული საერო ყოფასთან, ზოგადად საზოგადოების ყოფასთან, რაც ცალკე სამყაროში არის. აი ახალი ფილოსოფოსები იწყებენ ვერნაკულარულზე, ანუ იმ ადგილობრივ ენებზე წერას. დეკარტე თავის ტრაქტატებს წერს ფრანგულად, ამითი მესიჯი არის ეს ფაქტიურად, რა ვთქვათ. არც ილია ჭავჭავაძე რომ ახალი ქართული ენი წერს სხვანაირი ენით, არაციგნიერი ენით, ეს მესიჯი არის, რომ მე სხვანაირ სამყაროს გთავაზობ და დეკარტესო წერს ამ ახალ ფრანგულად ამ ტრაქტატებს, ეს ახალ სამყაროს თავაზობს კაცობრიობას და მარტო ეს არა, მთავარია რას ამბობს დეკარტე, რომ მე ჩემი თავიდან უნდა დავიწყო ჭეშმარიტების შეცნობა. ის კი არა, რაც მეძლევა გარედან, როგორც ჭეშმარიტი და როგორც ნათელი. არა, მე თვითონ და აღმოაჩინო ცხადი და ნათელი ჩემთვის. რაც ჩემი სინდისისთვის, როგორც ლუთერი არის რელიგიაში, რომ მე ბიბლიაში ჩემი საკუთარი სინდისის გადაკვეთა უნდა ვნახო ბიბლიაში და ამის მერე შეიძლება მე დაუჯერო ნებისმიერ სხვას. პაპი მართალიაო, პაპის უცნობობის გჯერაო და ლუთერმასო, პაპის როგორ არ ჯერაო, როცა ის სიმართლეს ამბობსო. ანუ ირონია ამაში, ხო, პაპის ჯერა, როცა ის სიმართლეს ამბობს. ამით ამბობს, რომ პაპიც არ მაინტერესებს, მე უნდა გავატარო ყველაფერი, ყველა ხმა ჩემი სინდისის შუქზე. დეკარტე იგივე საკეთებს ფილოსოფიაში. დეკარტეს ამბობს, მე არ მაინტერესებს სქოლასტიკოსები. მე მინდა გავიგო სამყარო მე ჩემი პირადი ფიქრი, პირადი გამოცდილება. და ამიტომ აი ეს კოგიტოს წერტილი, კოგიტო ერგო სუმ, ვაზროვნებ მასთან ვარცევ. ესა უცხადესი წერტილი, რომელიც დავინახე რომ უცხადესია, ცხადი და ნათელი, ცხადი და განსაზღვრული წერტილია და აი ამ ცხადი და ნათელი წერტილისგან მე ავაგებ შემდეგ სამყაროს. მე ამის მერე ვიწყებ ფიქრს. აი დეკარტეს შეიძლება დაეთანხმო, შეიძლება არ დაეთანხმო მის ცალკე იდეებში, გაყვე ამაში ამბობს, ამაში რასაც ამბობს, შეიძლება თქვა რომ აქ ლოგიკურ რაღაცას ჯაჭვში უშვებ შეცდომას, კი ბატონო, შეიძლება ეს ილაპარაკოთ და ლაპარაკობენ კიდეც ამას, მაგრამ ნებისმიერი ფილოსოფოსი დეკარტეს შემდეგ უკვე დეკარტისტი არის, იმიტომ რომ დეკარტეს სულისკვეთებას ატარებს. იმანაც უნდა თვითონ განსაზღვროს ჭეშმარიტება. ვეღარ მიენდობა ავტორიტეტს. რო თქვას რომ აი ამან ეს თქვა, ამ ავტორიტეტმა ეს თქვა, ესა დეკადანტი ფილოსოფოსი, სერიოზულად არ წაიკითხავენ. ფილოსოფოსი თუ ხარ, უნდა მე ბაიბოზე და თამამად თვითონ იაზრონ და არ თქვა რომ რახან დიდმა დეკარტემ თქვა, რახან დიდმა პლატონმა თქვა, ამიტომ ეს ასეა? არა. როგორც ჯონ ლოკი ამბობს, რომ რატო გონიათო რომ ღმერთმა ადამიანები შექმნაო ორფეხა ცხოველებათო, სანამ არისტოტელემ არ ჩაუდო გონიერებაო. ანუ არისტოტელი იყო ავტორიტეტი, ხო, სკოლასტებში და მან თქვა, არისტოტელემ თქვა, ისე ითქმებოდა, რომ მან თუ თქვა, გაჩერდი, ხა მეტი აღარი ფიქრო. აი ეს ლოკი ამ ირონიით ამბობს, რომ არისტოტელემ ჩაგვიდო ადამიანის გონება თავში. სად იყო არისტოტელი? ჩვენ ისედაც გვაქვს გონება. ჩვენ თვითონ შეგვიძლია ის მოვიხმაროთ.